გიორგი შალიკიანი, ნომერი 4 DJ დევისი, ნომერი 1 ჯეილენ ჰილი და ნომერი 3 კრისტიან ჯონსი. მას მიძლება და სტუმრები იწყებენ დღევანდელ შეხვედრაში პირველ შეტევას. უერზე კარგი გადაცემა და უერმაც გახსნა ანგარიში. კვლავ უერი, მასე ორი კაცი გადავიდა, ნინოა მარტოა პერიმეტრიდან გაუშვა სამიანი, ჩააგდო. სანაძე. შალიკიანი ჩაუგდო სამწამია. დევისი აი ახლა გაუშვა სამიანი და ჩააგდო დევისმა. გაკემა მოხსნა აცილებული ბურთი. გოგოლაძის მიერ აცილებული სამიანი გაკი თვითონ პერიმეტრზე სამიანი გაუშვა. მოქმედების საშუალება და ისინი ჯერჯერობით კარგად იყენებენ სტუმრები ამას 12-9, ასეთია ანგარიში 14. სამიანი ვერ უპასუხა, მასპინძლება მოხსნეს. უერმა ფარქვეშ მიიღო ბურთი და მოახერხა ორი ქულის აღება. მასპინძელთა შეტევა შალიკიანი პერიმეტრზე ამოუტანა ჯონს. სრულმოძრაობა შევიდა ჯონსი. ვერც თომასმა გამოიყენა ეს შანსი და ორხრივი შეცდომები როგორც ერთ მხარეს, ისე მეორე მხარეს და დევისმა ნინოა ზაქრაძე სამიანი გავშვა და ჩააგდო ზაქრაძემ. სტუმართა შეტევა თომასი შესვლა გადაწყვიტა, ნინოას გაუტანა, ნინოამ უერი მოძებნა საეჭოს. ფილმა ჩამოასრო და მილიგენს არ მიცა შრომის საშუალება, სამაგერო შრომის საშუალება მიცეს დევის. მილიგენი გაკი სამწამიან ზონაში ვერ ჩააგდო, თვითონვე მოხსნა აცილებული ბურთი, ვერც მეორე ჩააგდო. ლოთა მესამე მეოთხედში თითქმის ნახევარი გავიდა, ჯონსი სამიანი გაუშვა შორიდან, ჩააგდო ჯონსმა. იძე სამიანი არ ესრულა, ჯონსი მოძებნა სრულმოძრაობები, ჯონს გაკი უდგას, ფარქვეშ გადაცემა, გაკი. გოგოლაძე, ნინოა სამიანი გაუშვა ნინოამ და ჩააგდო 65. ზაქრაძე იწყებს სტუმართა შეტევას. უერი სამწამიან ზონაში ტყორსა და ჩაკუთრილი მასპინძლებს ბურთი ბენქსი. დევისი, ჯონსი, ბენქსი. ზაქრაძე მიიღო. მესამე მეოთხედში მას ჯერ სამქულიანები არ ჩაუგდია ბრძოლა ბურთისათვის და ბრძოლა თუ ეს შეტევა ვერ გამოიყენეს ორქულიანი მაინც ძალზე გაჭირდება, ან ჩააგდო ეს ორი ქულა. ახლა დევისი დიახ აღარ უტევს 86-75. აი ეს არის ამ შეხვედრის საბოლოო შედეგი.